გვითხათ, ვადამდელი არჩევნები რომ ჩატარდეს, რომელ პარტიას დაუჭერდით ხარს? არც ერთ. რატომ? იმიტომ რომ არ მუშაობენ ხალხისთვის. ხალხისთვის არაფერს არ აკეთებენ. არ დავდივარ არჩევნების წერტით. ჯერ მაღაზე ჩვენ ვერ ვასუხობთ, იმიტომ რომ არც ვიცით რომელი პარტია რა უნდა. საიდუმლოა მე მგონი. უფრო ნათელაშვილს, ანუ ლეიბორსტებს. მე დავწერე ნათელაშვილს. თქვენ? შენ რომ ეძავჭერე, რა ვიცი. აი, ხა რომ ეძავჭერე. მე ნაციონალებს. ნაციონალებს. აუცილებლად. მე მინდა, რომ ჩვენი მთავრობაში ისიც ხალხი, ივანიშვილის ხალხი, ნუნო ბურჯანაძეც ხალხი და სააკაშვილის ერთად ერთი იმაზე აზრზე მოვიდნენ, ერთად იმუშავენ. ახლა კი როგორ არ მივცემდით მას, არის ისეთი პირი, მაგრამ თუ შეიძლება საიდუმლოდ დავიტოვებ. სიმართლე გითხრათ, არ ვიცი, მაგრამ ალბათ ჩალვანათელაშვილს.